Télé-ciné vidéo. سلام شده بیسیم اتشت ایل سینه ویدیوز مورگی گمشوه با چونه خوبی قفه بید اره چونه بیمس از دورو شیرم از کویا سیمپاتیات ستوماری چه سبا میساد سخیلی سایمس از دورو سخیلی شیوار چیت از گخوت اره چونه بیمس سیمپاتیو رو ادامیانی سخیو بیم مارینه جانشیه چیرا ماما قطع بیسی تی بیاریان اتسی سولار شیخ دومد می باوشو بیدن میشین رو دماغاتی مخصوص پنجریدن او قرب دی رو گرات ردن როგორ აბამდენ უღელში ხარებს და მძიმეთ ომრებს მოათრევდნენ საზარელი ღრიალი ჩეკმების ბრაგაბოგი და ფიქრობდი ღმერთო მირჩევნია სულ არ გავიზარდო ვიდრე მაგათ ხელში ჩავარდე მეთქი და აი ომერთმა მისმინა და ავადმყოფი გავიზარდია ასე რომ მე შემიძლია არც კი მეშინოდეს მაგათ ხო დიდი ისე უკანდა და უკანდა دام نشامه برمید که دام سکه تنگان مگواری را مارا سودسگانی بومیه اوغون تسرتی ما پاتیت دا مرمه نوار دامین دوبت اسرتی می پاتیه بیه მე ორიჯერ კი მართლა აღარ დაგინდობ და სალამსაც აღარ გეტყვით. მაგრამ ჯობს გამოთდე შენ სოდოში შენი ცნებით, რადგან ფიციტაც რომ უარყო თვითონ მართლობით ეგ შენი ბრალი, მაინც კიდევ მე ვერც შემეხებ და ვერც მომისპოფამ ჩემ ტკიცე უძლელ რწმენას კვნესი თვაებით წარმოშვილს უნდა მოკვდე. შენ დავიწყოთ სულ თავიდან. რა თქმა უნდა, ჩვენ ვარჩიეთ და დიდხანს ვიფიქრეთ, აი საიდან დაგვეწყო ბავშვობიდან, იმ პერიოდიდან, როცა თქვენ ალბათ არჩევანი გააკეთეთ, რომ გამხდარიყავით მსახიობი. და მაინც, თქვენი პირველი კინო როლი. იცით რა, ჩემი პირველი კინო როლი ეს იყო პირველ კურსზე. ქონდა ქორეოგრაფიის გაკვეთილი და შემოვიდა მაღალი, თხელი, ძალიან სიმპატიური ქალბატონი, რომელიც ბოლოს აღმოჩნდა ნანამ ჭედლიძე, რომელიც იღებდა თავის პირველ ფილმს ვიღაცას ავტობუსზე აგვიანდება და ეძებდა ეპიზოდისთვის პატარა გოგონას და ეს პატარა გოგონა აღმოჩნდი მე. მაგრამ პირველი მთავარი როლი, რომელიც დღემდე ყველაზე საყვარელ როლად და ამავე დროს ფილმად რჩება, ეს არის საშა რიხვიაშვილის ფილმში მიხეილ ჯავახიშვილის უპატრონოს მიხედვით ნუცა. ჩემთვის ამ ფილმზე მუშაობისას ყველაფერი იყო პირველი, ახალი, უცხო. შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო პირველი ნაბიჯი, ნაბიჯები კინოში. და რაც თავარია, იყო არაჩვეულებრივი ჯგუფი, იყო თვითონ რეჟისორი ძალიან საინტერესო,
რომელიც ყველანაირად ცდილობდა შეექმნა როგორი სიტუაცია იცით, ანუ ყველაფერი მორგებოდა მსახიობს. მე ვიყავი ბატონი მიშა თუმანიშვილთან მესამე კურსზე და ბატონი თუმანიშვილი ჩვენ ყველაფერს გვასწავლიდა სხვანაირად. ყველაფერი იყო რაღაცა კარდიოგრამის მიხედვით აგებული ყველა ჩვენი როლი და საშერეხვეშვილთან როდესაც მოხვდი ეს ყველაფერი დაინგრა. ასე ვთქვათ, სცენარიც კი არ მომცა წასაკითხად. და იქვე მოედანზე იქმნებოდა ის რაღაც, რომლის შესახებაც ჩვენ შემიძლია თამამად ვთქვა, რომ არაფერი ვიცოდით. მით უმეტეს ჩემი როლი იყო უსიტყვო. იყო აი ასეთი მთავარი როლი, მაგრამ იყო სრულიად უსიტყვო, არც ერთი სიტყვა არ მქონდა სათქმელი. და ფაქტიურად განწყობილების მიხედვით იქმნებოდა ეს სახე. ასე ხელები.